კანონი კლავს ამ სახელწოდების აქცია გაიმართა პარლამენტის შენობასთან. აქციის მონაწილეები ნარკოტიკული საშუალებების დეკრიმინალიზაციას მოითხოვენ, მოუწოდებენ მთავრობას აიკრძალოს ნარკოტიკული საშუალების მოხმარებისათვის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა. იმ შემთხვევაში, თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, აქციის მონაწილეები მასშტაბური აქციებით იმუქრებიან. ორგანიზატორი ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელი იყო, თუმცა აქციას ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩიც შეუერთდა. Ak şekrebili sazogadoeba saprotesto aksiis farglebshi დაამსხვრევს სიმბოლურ, ასე ვთქვათ, გამოხატულებას სახჩობელას რეპრესიული ნარკოპოლიტიკის და ჯერი არის ხელისუფლებაზე, ვისაც მივესით ჩვენ ლეგიტიმაცია გადაწყვიტოს ნარკოტიკების მომხმარებლების წინაშე არსებული პრობლემები, ჩვენი ოჯახების წინაშე არსებული პრობლემები, საზოგადოების წინაშე არსებული პრობლემები, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოქალაქეების საკეთილდღეოდ. სოლიდარული ვართ ამ აქციის მიმართ, რომელიც ახლა იმართება. ჩვენ თვითონ ნარკოპოლიტიკა ამ ქვეყანაში არის სასტაფო შესაცვლელი. რეალურად ყველა პარტია წინასაარჩევნოდ ისდევა დაპირებას, რომ მოახდეს ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციას, თუმცა წლებია ამ ქვეყანაში ამ მიმართულებით ნაბიჯები არ გადადგმულა. ჩვენ ვთვლით, რომ არც ერთი ნარკოტიკის მოხმარებისთვის ადამიანებზე სასჯელი არ უნდა არსებობდეს, არც ციხე და არც არანაირი სხვა სასჯელი, და მათ შორის აჩეხა სუბ ნარკოტიკებს, მათ შორის მარიხონას, ეს უნდა იყოს დაშვებული ლეგალურად ბაზარზე, ისე როგორც ამ ქვეყანაში არის დაშვებული სხვა ნარკოტიკები, როგორც არის მაგათად ალკოჰოლი ან ნიკოტინი.